გამარჯობა ეთერშია დღის სტუმარი მე ვარ თეატეიშვილი. Როცა ხელისუფლება ამსხვრევს სარკეს, რომელშიც თავისი თავი არ მოსწონს ის გადადის დემოკრატიის და თვითგანადგურების რეჟიმზე. Სწორედ ასეთ ეტაპზეა გადასული ახლა ივანიშვილის ხელისუფლება, რომელმაც შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ოფიციალურ ანგარიშს ადამიანის უფლებების შესახებ დღეს ცრუ და ყალბი უწოდა. 1974 წლიდან მოყოლებული. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ყოველწლიური ანგარიში ადამიანის უფლებათა პრაქტიკის შესახებ მოიცავს საერთაშორისო აღიარებულ ინდივიდუალურ სამოქალაქო, პოლიტიკურ და შრომის უფლებებს. ამას განსაზღვრავს ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაცია და სხვა საერთაშორისო შეთანხმებები, რითიც ხელმძღვანელობს მსოფლიოს თითქმის ყველა სახელმწიფო, ყველა ოფიციალურად აღიარებული სახელმწიფო. დოკუმენტში კი საქართველოს შესახებ 2022 წელს წერია, რომ საქართველოში პრობლემაა დაუსჯელობა, შერჩევითი სამართალი, მედიის შევიწროება, ივლისის ძალადობა და დაუსჯელი ორგანიზატორები. 20 ივნისის სასტიკი დასჯა და გავრილოვის ღამის ჯალათების მიერ ანტისაოკუპაციო დემონსტრანტების და ჟურნალისტების წინააღმდეგ არასათანადო ძალის გამოყენება. ანგარიში ისევ არის საუბარი 2017 წელს აზერბაიჯანელი ჟურნალისტისა და აქტივისტის აფგან მუხთარლის საქართველოდან გატაცებისა და აზერბაიჯანისთვის გადაცემის საქმეზე. ცალკეა გამოყოფილი მთავარი არხის დირექტორის ნიკა გვარამიას საქმე და ოპონენტების გაჩუმების საკითხი. Სახელმწიფო დეპარტამენტი აღნიშნავს, რომ პოლიტიკურ დევნად შეფასებულმა ნიკა გვარამიას საქმემ სასამართლოებზე ხელისუფლების მზარდი ზეგავლენა გამოავლინა, რაც ხელისუფლების კრიტიკოსებისა და ოპონენტების გაჩუმებას ისახავს მიზნად. Და ბოლოს, პრეზიდენტ სააკაშვილის საქმე და მისი სავარაუდო არაადამიანური მოკვრობა. Საქართველოს მესამე პრეზიდენტის იძულებით გადაყვანა, მისი წამება და რუსთავის ციხიდან გლდანის ციხეში გადაყვანის დროს სპეციალური პენიტენციური სამსახურის მიერ პერსონალურ მონაცემთა დაცვის კანონის დარღვევა და სააკაშვილის ვიდეოების უკანონო გამოქვეყნება. ღარიბაშვილმა დღეს სახტების ამ დასკვნაზე თქვა, რომ ის სპეკულაციაა, არაობიექტური, მიკერძოებული, სუბიექტური და უსამართლო. Და ეს არ არის საინტერესო ხელისუფლებისთვის. მოვისმინოთ ამონარიდები სახელმწიფო დეპარტამენტის დასკვნიდან და პრემიერად წოდებული ღარიბაშვილის შეფასება. ჟურნალისტებმა, არასამთავრობო ორგანიზაციებმა და საერთაშორისო საზოგადოებამ სერიოზული შეშფოთება გამოთქვეს ხელისუფლების მხრიდან გამოხატვის თავისუფლების პატივისცემასთან დაკავშირებით. წლის განმავლობაში განვითარებული მოვლენები მოიცავდა 16 მაისს ქვეყნის ყველაზე რეიტინგული ოპოზიციური ტელეკომპანიის მთავარი არხის ხელმძღვანელის ნიკა გვარამიას პატიმრობაზე მიღებულ განაჩენს. 17 მაისს Amnesty International-მა ნიკა გვარამიას პატიმრობა მისი განსხვავებული შეხედულებებისა და ხელისუფლების მიმართ კრიტიკის საპასუხოდ მიღებულ პოლიტიკურად მოტივირებულ დევნის უხეშ აქტად შეაფასა. 18 მაისს 52-მა ადგილობრივმა ორგანიზაციამ განაცხადა, რომ ნიკა გვარამიას პატიმრობა აღიქმება როგორც გაფრთხილება და მუქარა სხვა დამოუკიდებელი მედიისთვის, რათა მათ შეწყვიტონ მთავრობის საქმიანობის კრიტიკული გაშუქება, შეწყვიტონ სადამკვირვებლო საქმიანობა და თავი შეიკავონ იმ ფაქტების გამჟღავნებისგან, რომლებიც ხელისუფლებისთვის არასასურველია. Ombudsmenმა აღნიშნა, რომ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერ დადგენილი სტანდარტის მიხედვით, დროული, სრული და ადეკვატური მკურნალობის ნაკლებობა, არაზუსტი დიაგნოზი და არასათანადო სამედიცინო დახმარება შეიძლება უტოლდებოდეს ადამიანის უფლებათა კონვენციის მესამე მუხლის დარღვევას, რომელიც ეხება წამებას არაადამიანურ ან და ღირსების შემლახველ მოპყრობას. Ombudsmenის აპარატმა ასევე გაასაჯაროა ექსპერტების დასკვნა, რომ მიუხედავად იმისა, რომ სააკაშვილმა ქვეყანაში არსებული ყველა მკურნალობა გაიარა, მისი მდგომარეობა სწრაფად უარესდებოდა. Სპეციალური საგამოძიებო სამსახური იძიებდა ყოფილი პრეზიდენტის მიმართ სავარაუდო არაადამიანურ მოპყრობას 2021 წლის ნოემბერში მისი იძულებით გადაყვანის დროს რუსთავის ციხიდან გლდანის პენიტენციურ კლინიკაში. უწყებამ ცოტა ხნის წინ განაცხადა, რომ იუსტიციის სამინისტრომ და სპეციალურმა პენიტენციურმა სამსახურმა დაარღვიეს მონაცემთა დაცვის კანონი სააკაშვილის ვიდეოების გასაჯაროებით. ანგარიში ეყრდნობა ძირითადად იმ ინფორმაციებს, რომლებიც მიწოდებული იყო არაობიექტური, მიკერძოებული, სუბიექტური და უსამართლო დასკვნებზე, რომელიც მომზადდა ეგრეთ წოდებული ელიტური NGO-ების, არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ. ფაქტები არ შეესაბამება სიმართლეს, ეს არის მხოლოდ სპეკულაციები და ცალკეული, ასე ვთქვათ, ანგაჟირებული, პოლიტიკურად ანგაჟირებული, მიკერძოებული ადამიანების მიერ მოყვანილ, ცრუ, ასე ვთქვათ, მოგონილ
informațiile dacnobu asetcuat dascunem sta angarish este cu întuși araris asetcuat să interes. Gava Gdzelot, când se mai mediază zeci de ori, politicul a motivat sakmit, როგორც მოსალოდნელი იყო, ფორმულას დამფუძნებელს დავით კეზერაშვილს, საპელაციო სასამართლომ დღეს 5 მილიონ 600.000 ევროს გადახდა დააკისრა და ძალაში დატოვა პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილება. Სხვათაშორის, სახთაპის მიერ გამოქვეყნებულ დოკუმენტში ფორმულას დამფუძნებლის საქმეც მოხდა. Ანგარიში წერია, რომ თავდაცვის სამინისტროს სარჩელი დავით კეზერაშვილის წინააღმდეგ შეხება ერთ-ერთ კრიტიკულ ტელეკომპანიასაც, რადგან ფორმულა კეზერაშვილის ერთადერთი აქტივია საქართველოში. Საქმე ეხება დავით კეზერაშვილის თავდაცვის მინისტრობის დროს ჩატარებულ სამხედრო წრთნებს, რომელზეც ივანიშვილის ხელისუფლება ამტკიცებს, რომ ის არ ჩატარებულა. კეზერაშვილის ადვოკატებმა სასამართლოს წარუდგინეს მტკიცებულებები, ვიდეომასალები, მოწმეთა ჩვენებები, რომლებიც წრთნების ჩატარების უტყუარობას ადასტურებს, მაგრამ კლანის მოსამართლეებმა ის არ გაითვალისწინეს. შეგახსენებთ, რომ კეზერაშვილის საქმე კრიტიკული ტელეკომპანია ფორმულას ეთერში გასვლამდე პრაქტიკულად დასრულებული იყო. Სასამართლომ კეზერაშვილი გაამართლა კიდეც, მაგრამ რუსთავი ორის მიტაცების და ტელეკომპანია ფორმულას გახსნის შემდეგ ივანიშვილის პროკურატურამ საქმე თაროდან ჩამოიღო, რაც კრიტიკული მედიის გაჩუმების კიდევ ერთი მცდელობაა. Რა ბედი ეწევა ტელეკომპანია ფორმულას და როგორი იქნება საქმის სამართლებრივი გაგრძელება? ფორმულას თანადამფუძნებელს მიშა მშვილდაძეს ჩავთავთ პირდაპირ ეთერში და სტუდიაში ჩვენი სტუმარი იქნება გირჩი მეტი თავისუფლების ლიდერი ზურაბ გირჩი ჯაფარიძე. Გადაცემას მიშა მშვილდაძესთან ჩართვით დაიწყებთ. მიშა, მოგესალმები. Მოგესალმებით, გამარჯობა. პრინციპში მოულოდნელი არ იყო საპელაციო სასამართლოს ღევანდელი გადაწყვეტილება, მაგრამ რა ვიცი, ადამიანი მაინც იმედით ცოცხლობს და სასწაულის მოლოდინში თითქოს მაინც ვიყავით რაღაც 0.1%. სინამდვილეში ყველა მივიცით, რომ ეს ფორმულა საქმეა და არა მხოლოდ დავით კეზერაშვილის. Კეზერაშვილს რეალურად ჩატარებული წრთნების არარსებობაში ედავებიან. Თუ შეგიძლიათ მეტი გვითხრათ ამ მოლოდინის, ამ საქმის შესახებ, ვიცით, რომ ორი ინსტანცია მას უკვე გავლილი ჰქონდა და მანამდე მოგებულიც ჰქონდა კეზერაშვილს ეს საქმე განახევრებული იყო ასევე. მოკლედ, უფრო დეტალურად თქვენ იცით ამ საქმის ნამდვილობის შესახებ და მოგვიყევით. დეტალები თქვენ საკმაოდ ბევრი მოყევით, მაგრამ აი რა შეიძლება, რა თუ რამე დეტალი შეიძლება შევძინოთ. ერთი ეს არის თადუმაძის ფაქტორი, რომელიც პროკურორი იყო ამ საქმეზე. Თავიდან თქვენ შეგინახეთ მოსაყვავად კი რომ წააგო და შემდეგ თადუმაძე როგორც უზენა ეს სასამართლოს მოსამართლე შევიდა და იქ გამოიტანა გამავრცელებელი განაჩენი დაუბრუნა რა მე რე საქმე სასამართლოს პროკურორი რომელიც იძიებდა ამ საქმეს და პრაქტიკულად წააგო შემდეგ უკვე უზენაეში მოსამართლედ დახვდა მას ფაქტობრივად ესეთი ამბავია კი და მოსამართლის სტატუსი გამოიტანა მე რე თვითონო ის სხვა მოსამართლეზე დაარწმუნა მაგრამ საკუთარი თავის დარწმუნება შეძლო აი ესეთი ის არის რა ეს მართლა ეხლა კი აუ უტრირებ ეს ამბავია პარადოქსი მე ამ თარიღებს რომ დავაკვირდეთ ძალიან მარტივად რა ეს ამ საქმის გადმოღება თარიღთან უკავშირდება პირდაპირ ფორმულას გახსნას პირდაპირ და ეს მუხლი შემდეგ დროებითი მართლის დანიშნა რომ შეუძლიათ რაღაც თანხის ამოღებისა და მათ შორის მედიაში რომელიც მიიღეს რამდენიმე წლის წინ მაშინვე რომ ავტეხეთ მთელი ამბავი მედიამ და არასამთავრობოებმა რომ ეს შესაძლოა გამოყენებული იქნას მედიის წინააღმდეგ მაშინ ამბობდნენ რომ არა როგორ გეკადრება ჩვენ ხო ხვდებით კონტექსტ რომ არ შეიძლება ეს მედია ხომ ჩვეულებრივი შეფასე არ არის უბრალოდ ზოგ შემთხვევაში უნდა იყოს ამის შესაძლებლობაც ეხლა ცხადია რომ ამ კონკრეტულ შემთხვევას განიხილავენ ზუსტად იმად რომელშიც უნდა გამოიყენონ ანუ მთელი ამბავი არის და გამჭვირდა და ნათელი რატომ რისთვის ხდება ეს ყველაფერი რომ რა ეხა კითხვის ნიშნები არ არის და იმიტომ ამას მოხდა ეს ამბავი უშინ გამოგვეყნებული ესეც ნიშანდობლივია ამერიკის სტეიდების ანგარიში და ძალიან ცუდია ესე რომ ხდება მაგრამ კარგი არის რომ ზოგადად ისე არ არის რომ ის არის რა ქვია უყურადღებოდ ვარ მთელი მსოფლიოსგან მიტოვებული ჩვენ შევეცდებით მაქსიმალურად რომ თავი დავიცვათ სტრატეგიას და ყველაფერს აწყობილი იქნება მაგაზე მაგრამ ხელისუფლების სურვილი არის
ძალიან ნათელი რა. ჩვენ აქ არის ერთი მნიშვნელოვანი ელემენტი, რომელსაც ველოდებით ჩვენ ყველა გამოცხადებაზე, რომ ის რომ ეს მიყვება მოსამართლე, ამას ეს გასაგებია, რომ ნაბიჯ-ნაბიჯ ძალაში ტოვებს, ძალაში ტოვებს, ძალაში ტოვებს, მაგრამ სადღაც უნდა მიიღონ გადაწყვეტილება აღსრულების შესახებ. აქამდე შეეძლოთ ეს გაეკეთებინათ, მაგრამ სადღაც უნდა დადგეს, ხო, რომ აი დაუშვათ ეს 5 მილიონი, ის არის, ეხლა როგორ უნდა გამოართონ და აი აქ მოდის ეგრევე ფორმულასთან ეს საქმე რა. როგორც კი ამაზე საუბარი წავა და ამას ველოდებით ჩვენ, რომ ეს მივიღოთ, მე ეს გაუხსნის ფორმულა შეეზღუდლობას, რომ საქმე მარტო ქართულ სასამართლოებში არ იქნას განხილული და კიდევ ბევრი რაღაც დეტალი არის, მაგრამ დღევანდელი გადაწყვეტილება, როცა მოსამართლე შეეძლო, რომ დღესვე გაეკეთებინა და უშუალოდ დღესვე დაენიშნა დროებითი მართველი, დღესვე ეს სადაც ფორმულა წაღება, ეს შეეძლო თეორიულად, წინას ფორმაზე შეეძლო. მაგრამ რაღაც მიზეზის გამო თავს იკავებენ ამ. რა შეიძლება იყოს ეს მიზეზი? მიშა, ეს არის განსხვავებული კონტექსტი, მიმდინარე კონტექსტი ის, რომ წინა ბოროტების ცდელობა ჩაუვარდათ, მოხდათ ხელებში ძალიან წარე და ახლა ბრთხილობენ, არ თვლიან, რომ ახლა არიან იმ კონდიციაში, რომ ესე შეუძლიათ, რომ ტელევიზიები ესე აფრიალონ იქითაკე წაიღონ და წამოიღონ და ისე. მოკლედ ვერ არის რა, ის არის რა ქვია, ფორმაში დღეს, ამ კონკრეტულ დღეს, თუმცა ეს გასა კომენტარებს გავითვალისწინებთ, რაც გვესმის პარლამენტიდან, ხელისუფლების მხრიდან, რაც გვესმის მარნეულში დღეს პრემიერის მხრიდან, რომ ეს არის ყალბი, ცრუ სპეკულაცია. სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშზე ამბობს, რომ ატყუებენ სახელმწიფო დეპარტამენტს და აი საწყლებია, ისე მოტყუდნენ, რომ მის ოფიციალურ ამბობებში ვერ არიან ესენი ორიგინალურები, აბსოლუტურად ყველა ხელისუფლება, რომელიც ამდენად დამოკიდებული არის დასავლეთზე, ჩვენ რაც გინახავს და კიდევ ბევრი ჩვენნაირი ქვეყანა აღმოსავლეთ ევროპაში, აი დაახლოებით ამ ფაზაში, კრიზისულ ფაზაში, ესეთ რამეს ამბობს ხოლმე ისინიც, რომ რასაპირებთ, მიშა, რასაპირებთ, როგორი იქნება ფორმულას ბრძოლის გაგრძელების შემდეგი გზა? ყველაფერი ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი ამოცანა არის ბრძოლა. რას ნიშნავს ბრძოლა? ნიშნავს, რომ ფორმულაში გასაქმებული ადამიანები და ფორმულას ტელემაყურებლები ერთმანეთს ხვდებოდნენ, ერთმანეთს ხედავდნენ, ერთმანეთთან კონტაქტი ჰქონდათ, ხო? ეს არის მთელი იდეა და ამის უზრუნველსაყოფად, ამის შესანარჩუნებლად ჩვენ ვიბრძოლებთ ყველა ფორმით, ყველა შესაძლებლობით, ყველა ინსტანციაში. საერთაშორისო ადგილობრივ დონეზე ყველა გზით და ყველაზე მოულოდნელი შემობრუნებებით, ყველაზე დიდი სიურპრიზებით და ყველაფერი. მოკლედ, ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ კონტაქტი ფორმულას ფორმულას კონტენტის შემქმნელებსა და ფორმულას მაყურებლებს შორის არ დაიკარგოს. ეს არის ამოცანა და ეს ამოცანა აბსოლუტურად მიღწევადია ბევრი სხვადასხვა გზით. ხომ არ ელოდებით, რომ ფორმულაზე შემოტევის ახალი ხერხი იყოს მაგალითად თქვენგან გაშვებული თუ წასული ოპერატორების მიერ წარმოებული ახალი სარჩელი? არა მგონია, იმიტომ რომ იქ ახლა იმდა ნათელი ვითარება არის კანონმდებლობის თვალსაზრისით. ახაც ნათელი ვითარება აწრნები ჩატარებულია. კი, მაგრამ ეს დიდი ხნის წინ მოხდა და ეს ახლა და მიმდინარე პრაქტიკა ცოტა სხვანაირია. არა მგონია, რომ იქ რამე ის იყოს, იქ არავითარი რესურსი არ ჩანს ისეთი, რომ რამე მნიშვნელოვანი რამე მოხდეს. პინიკი და ჩვენ ადვოკატებთან მუშაობთ მუდმივად და იმდენად ნათელია ფორმულასთან გადაგმული ნაბიჯები, მათი მოტივაცია, მათი შესაბამისობა კანონმდებლობასთან და ზოგადად ჰუმანიზმის პრინციპებთან, რომ იქ ჩვენ არავითარ საიშროებას არაფერს რესურსიც არ არის, რაზეც შეიძლება რამე სპეკულირება მოახდინოს ხელისუფლება მაგ საქმეზე, ასე რომ მაგედან არაფერს ეგეც არ ველოდებით, პირიქით ველოდებით, რომ ძალიან მალე ეგ ამბავი დამთავრდება და რა თქვა სასამართლომ, როდის უნდა გადაიხადოს ეს დაკისრებული სასჯელი 5 მილიონი ევროს ოდენობის დაკისრება? ამას ველოდებით, რომ ის არის, რა ქვია, ჯერ ეს დასაბუთების შემდეგ იქნება ცნობილი. კი, აი ამ ტრანსის მოთხოვნასთან ერთად, როგორც კი ფორმულას წილების დაყადაღება არამე ფორმის ფორმულა წაღება გაჩნდება, ეგ იქნება მნიშვნელოვანი მომენტი უკვე ამ საქმეში, რა მანდ უკვე კონკრეტულად დადასტურდება ხელისუფლების პირდაპირ მცდელობა, რომ ეს საქმე ემსახურებოდა ფორმულას დადგენებას. მანდ ახლა ეს არის, სანამ მაქამდე მივალ, სანამ ეს ამბავი მან შეიკრება აუცილებლად, როგორც კი მან შეიკრება ხელისუფლება პირდაპირ, ასე ვთქვათ, დამწვარი იქნება იმ ქმედებაში, რომ ეს ყველაფერი ფორმულას წინააღმდეგ წარმოებდა. მანამდე ჯერ კიდევ აქვს რაღაცა თავის მოსულელების სურვილი, თითქოს აქ უბრალოდ რაღაცა. რა ეტაპზე განიხილება სტრასბურგი, მათ შორის გადაუდებელი აუცილებლობის? როგორც კი გადაუდებელი აუცილებლობა მაშინ სტრასბურგში წარმოიშვა, როგორც კი დროებითი მართველი დანიშნა, გახსოვთ, მაშინ რუსთავიორში საყევარიშვილს ნიშნავდა მოსამართლე უთხელიძე დროებით მართველად გადაუდებელი ღონისძიების
და გადაუდებელი ღონისძიების ფარგლებში სტრასბურგმა ეს განიხილა როგორც მყისიერი საფრთხე სარედაქციო პოლიტიკისთვის რუსთავი ორის და მაშინ გამოსცა ეს დროებითი ზომა და შეაჩერდა ეს. Да, კარგად ხედავთ რა დღეში ჩააგდეს ჩვენი რუსთავი ორი. ხო, ну, ხელისუფლებამ და ის არის რა, პირდაპირ ის არის მეორე ფორმულის ამოქმედებას ეცდებიან. თავიდანვე ძალიან ცდილობენ ხოლმე, როცა შეინარჩუნონ ხოლმე, მაგრამ მე დიდი რაღაც ისენი რო არის ხოლმე. კრიტიკულ მომენტში სახეს კარგავენ. რომელი მიკროფონები მოძრაობენ ხოლმე, ერთად მე ძალიან ბევრი რამე ხდება ხოლმე ნაპერ. აშკარად. ის არის რა ქვია დაჯგუფებაში. მიშა, ვიცი რომ მნიშვნელოვან შეხვედრაზე გეჩქარება და ასე თუ კიდე. დიდი მადლობა მომეცი შეაზნებობას და დროს და ყველაფერი ძალიან დიდი მადლობა რომ ახლაც. მიიღეთ ჩვენი სოლიდარობა, ერთად ვიბრძვით. ჩვენი სოლიდარობა პირველ რიგში თქვენ ნიკა გვარამიას და რავი, ძალიან დიდი ხანია ველოდებით მას ეკრანზე ისევ, ან რავი, სადაც გაიხარდება. Მაგრამ არა იქ სადაც ახლა არის და ჩვენ ამ ბრძოლას აუცილებლად მოვიგებთ საბოლოო ჯამში, იქნება პირველი, რა ვიცი, რა სიზამენ და როგორი ზამენ, მაგრამ იმ სანამ ადამიანები ელოდებიან ჩვენს ნათქვამ სიტყვას, ჩვენ ყოველთვის მოძებნით გზას, ან სხვები მოძებნიან გზას მათთან სათმელის მისატანად. Მაგრამ ის რომ აქ რაღაცა ის პიზე ხელი ზაფარებით ესე დაჭერით და რაღაცით რაღაც დროებით შეიძლება ეს მოხდეს, მაგრამ მუდმივად უსამართლობა ვერ იქნება. მუდმივად უსამართლობა ვერ იქნება ხელისუფლებაში. ანბანური ჭეშმარიტება. მაშა, გეთანხმებით და ნამდვილად ამ ბრძოლასაც მოვიგებთ და ამ ომსაც ამაში სრულად დარწმუნებული ვარ. Миша, დაგემშვიდობებით, წარმატებას ვუსურებ თქვენს დღევანდელ დღისგან, რიგსაც მნიშვნელოვან შეხვედრებზე და მთლიანად ტელეკომპანია ფორმულას. Კარგად ჯანდებოდით, გავაგრძელებთ საუბარს ჩვენს გადაცემაში. Ჩვენი შემდეგი სტუმარია ზურაბ გირჩი ჯაფარიძე, რომელიც ცოტა ხნის წინ დაბრუნდა თავის პარტნიორებთან ერთად დროვადან და ამ სტრატეგია აღმაშენებელიდან ევროპის პოლიტიკური დედაქალაქებიდან სტრასბურგსა და ბრიუსელში ჰქონდათ მათ შეხვედრა. ზურა, მადლობა სტუდიაში მოსვლისთვის. Მადლობა მოწვევისთვის. სახტაპის ანგარიშის მოკლე მიმოხილვით გავაგრძელოთ. პოლიტიკურად მოტივირებული საქმეები, წამება, არაადამიანური სასტიკი და დამამცირებელი მოპყრობა, პირად ცხოვრებაში თვითნებური და უკანონო ჩარევა, სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობა. ეს ამ მთავარი პრობლემური სფეროს არასრული ჩამონათვალი, კონკრეტული ანგარიში დიდი ნაწილით ეხება მედიის თავისუფლების კუთხით არსებულ სერიოზულ პრობლემებს, მათ შორის საუბარია ნიკა გვარამიას პატიმრობაზე, საუბარია მიხელ სააკაშვილის მიმართ არაადამიანურ მოპყრობაზე და დარწმუნებული ვარ, აი ამ საკითხებზე, არა მხოლოდ სახტებში, ევროპაშიც იყო საუბარი თქვენთან სპეციალურ შეხვედრების დროს. რას ნიშნავს, როცა სახტების ანგარიშს ასე აფასებს ღარიბაშვილი, რა ჩვენ უკვე მოვისმინეთ, ეს არ არის ჩვენი სახელმწიფოსთვის საინტერესო მოკლეშინა არსი ასეთი იყო იმ ლანძღვა გინების შემდეგ. და რას ნიშნავს, როცა ხელისუფლებას ასე ეშინია სარკეში ჩახედვის და მას პრაქტიკულად ამტრევს თავისი პოლიტიკით? არ ვიცი ამდენად ეშინიათ, მე უფრო ვიხრები იმისკენ, რომ ეს არის გააზრებული პოლიტიკა და გააზრებული ნაბიჯები და მათ შორის ეს რიტორიკა, რომელიც ახლა გვესმის, ეს გააზრებული ამბავი არის და მათ შორის ნანახი გვაქვს ეს ყველაფერი როგორ ხდებოდა რუსეთში. ანუ ამ ხელისუფლებამ უკვე ბოლო რამდენიმე წელია რაღაცნაირად ეს ნიღაბი ჩამოიხსნა და აღარ აქვს პრეტენზია იმაზე, რომ მისთვის რაიმე მნიშვნელობა აქვს დასავლეთიდან წამოსულ რაიმე კრიტიკას. მეტიც ბოლო რაღაცა წელიწადზე მეტია უკვე დაკოქილი აქვთ მძლავრი ანტიდასავლური კამპანია. ამიტომ რას დაწესა სახელმწიფო დეპარტამენტი. ანუ ეს არის პირველი ხელისუფლება ჩემეაზეთ ამ ქვეყნის ისტორიაში დამოუკიდებლობის შემდეგ, რომელიც საერთოდ არ არის სენსიტიური დასავლეთიდან მომდინარე კრიტიკების და კრიტიკის და რეკომენდაციების მიმართ. პირიქით, ესენი არიან ანტიდასავლური ხელისუფლება თავისი შინაარსით, ყველანაირი გაგებით აკუთხებს ამ შეხედვით რუსული ხელისუფლება არის. დეკლარირებულად ხოვედრე წოდებული პროდასავლელები პროევროპული და აი ყველაფერს აკეთებენ თორემ ზუმ აუთი რო გავაკეთოთ რა ეტაპზე. აორჩევლის, მათი აორჩევლის ხარდაჭერების ნიშოვანი ნაწილი არის პროდასავლად განწყობილი. პროდასავლად განწყობილში გულისხმება, რომ ამ ხალხს ურჩევნია, რომ მათმა შვილებმა იცხოვრონ ევროპული ტიპის ქვეყანაში და არა რუსეთის რომელიღაც გუბერნიაში. და მათ უწევთ ამ ხალხისთვის ანგარიშის გაწევა და ამიტომ აქვთ ორი ურთიერთაცდენილი გზავნილი. ერთი, რომ ვითომ არიან პროდასავლურები და მეორე, რომ დასავლეთი და ახალ რაღაცა იდიოტობის იგონებენ, ხო, რაღაცა გლობალური ომის პარტია, სადღაც ანუ რაღაცა ბაიდენი კი არა და რაღაცა კონკრეტულად კი არ კიდებენ ვიღაცას ხელს, მაგრამ იქ ვიღაც უკან დგანან რაღაცა ოჯახები, რომელიც ამას ყოფეს მარ
მართავენ აი შათირიშვილი ბოდავსხოლა მართლობით კარგად ხო აი რაღაც გლობალურობის პარტია თან თან დასავლეთი თან მითონ თან ევროპა გვინდა მაგრამ თან დასავლეთი გვაიზოლებს რომ ომში ჩავერთო თან დასავლეთმა რაღაცა ძირი გამოუთხრა ქვეყნის ენერგეტიკულ დამოუკიდებლობას რომ ნამახვანი გააჩერეს იმათმა ვინც იმათმა დააფინანსეს ხო დასავლეთი აფინანსებს საქართველოს ხალხს რომლებიც ებძიან ქართული ეკლესიას ებძიან ქართული იდენტობას ხო მაგაზე ხი არის ეს არის ტიპიკული რუსული პროპაგანდა რუსული პროპაგანდაში არ შეიძლება რუსულ პროპაგანდაში ლოგიკის ძიება. Ანუ ისინი უელთ შადრევან კი არა, რა ქვია იმას, შლანგი როგორ არის ქართულად არის იქიდან რომ მოუშებ, მიაღვარი მოდის, ბევრი სხვადასხვანაირი ინფორმაციის მიაღვარი მოდის და არ უნდა ეძებო იმათ შორის რაღაც ლოგიკური კავშირები. ეს რა მეთოდიკა ამ მომრჩევლის მოსახლეობის საზოგადოების ტვინის არევის და ეს ტვინის აჩვენა 7-8 მარტის მოვლენებმა, რომ საზოგადოება ისეთი არეულია, რომ ვერ გაარკვიოს ვისკენ იყოს და სად იყოს. თუ შედეგებს გავზომავთ იმითი, რამდენად შეძლო ამ პროპაგანდამ, რომ თავგზაებნია ქვეყნის მოქალაქებისთვის და ათ ანტიდასავლური განწყობი გაზრდილიყო და პროდასავლური შემცირებულიყო, ეს არ მომხდარა. თუმცა სხვა თვალსაც თუ შეხედავთ, ანუ თუ შეხედავთ ესეთ, რომ ეს მიაღვარი, ანუ რაღაც ეგეთი ტიპის პროპაგანდა ჭირდებათ იმისათვის, რომ მაგალითად პირველ რიგში დაარწმუნონ მაგალითად პოლიციელები, რომლებზეც დგას ეს რეჟიმი, რომ აქ მათ წინააღმდეგ დგანან ვიღაცა, მათ წინააღმდეგ დგანან ვიღაცა, გამოდენ ვიღაცა მტრები მუშაობს, ხო? იმიტომ ხედავთ, რომ როცა დემონსტრაცია არის, ეს პოლიციის კორდონი დგას, მიდიხარ ელაპარაკები და პასუხს არ ქცევენ და ტვინებით გაწმენდები და დააჯერეს ეგ რაღაცა. თუ ლაპარაკობთ იმაზე, რომ მაგალითად მათი უბნის კოორდინატორებს ჯერათ თუ არა და მათზე მოქმედებს, თორე კი ისინი ზგანან და გუბაში ნარცო თამაშობენ თუ დომინოსო თამაშობენ, ამ რაღაც ისურებს უმეორებენ საკუთარ მეზობლებს. ამ კონტინგენტზე, ვისაც ესენი მუშაობენ, მოქმედებს. მე ვფიქრობ პოლიციელებს საკითხი გააზრონ არა. სამართალდამცავების საკითხი დავარქოთ მათ სამართალდამცავები და არაძალოვანები ამ შემთხვევაში, ხო? ვცეთ მაინც მიუხედავად იმისა, რომ პატივის საცემს არაფერს არ აკეთებენ ამ ბოლო დროს. თქვენი кейსი რო ავიხოთ. ორაც გაიყო ის ჯგუფი თქვენი მონაყოლით, ხო? პირველი ვინც დაგაკავათ იძალა და თქვენზე და ნიკაზე. ეს იყო სპეცდანიშნულების რაზმი. ეს იყო სპეცდანიშნულების რაზმი. მათ არ უცი სპეციალური გადამზადება აქვთ ალბათ გავლილი, რომ არანაირმა სენსიტიურმა დამოკიდებულება მიმართო ამ დიალოგმა არ იქონიოს არანაირი გავლენა, მაგრამ თქვენ მონაყოს თუ დავეყრდნობით, შემდეგ მოვიდა კრიმინალური სამსახური თუ ერთ საათში შემდეგ დაახლო. ხო, რომლებიც აბსოლუტურად სხვანაირად იქცეოდნენ და აი მოდით განვიხილოთ ხელისუფლების პროპაგანდა ვიზე მუშაობს სინამდვილეში. აი რაღაც ტვინ გამორეცხილ უსინდისო საზოგადოებას თუ მათ შორის იმ პოლიციელებზე, რომლებმაც კი შეასრულეს ხელისუფლების ბრძანებები, მაგრამ მათ ესმოდათ სინამდვილეში, რომ უკანონობას ჩადიოდნენ. ჩამში ალბათ მაგ ნაწილში ალბათ მეტნაკლებად ყველაზე მუშაობს ყველა პოლიციელზე, ყველა სუსის თანამშრომელზე. ანუ თოფიან ხალხს ეძახიან მათ ამ ადამიანებს, რომ შეერაღებული არიან. და მათ სულ ერთი არ ასეთებს ხელისუფლება, ანუ როგორია ხელისუფლება? იცით რა არის, მე ბევრთან მქონია ურთიერთობა, ჩემი პირველი დაკავება არისო ეს და ბევრჯერ ყოფილა დაკავებული ბევრჯერ მილაპარაკე ამ პოლიციელებთან, მათ შორის ღამეებმა გათანებული მათთან საუბარი შეიძლება მათთან და ბევრ რაღაცებს საუხსნა გააგებინებ და რაღაცებს დამირწმუნებია და პოზიციას გაუზიარებიათ, მაგრამ პრობლემა იმაში რომ როცა რაღაცა ბრძანებას იღებენ ეს ადამიანები ჩათვალეთ რომ აი რობოტებად იქცევიან და ყველა ბრძანებას ასრულებენ, იმიტომ რომ ხო, იმიტომ რომ ჩვენ ეს პროპაგანდის შედეგიც არის, მათ დააჯერეს რომ რაღაცა ისინი არიან, ისინი წესრიგს იცავენ და მათი საქმე ეს არის და ისინი შეიძლება განსაჯდელ თასკამზე აღმოჩნდნენ უკანონო დავალების შესრულების გამო. ამას თუ ითვალისწინებენ წინა ხელისუფლების პოლიციელების მაგალითი არსებობს, რომლებიც არის. მათ ხო პრობლემა სხვა რამე შეცინამდეში, ესე რომ მიუდგეთ მართლა რაღაცა ეს ლეგალისტურად, რა ვიცი, ყველა დასაჭერია. ან დასაჭერია ნებისმიერი პოლიციელი, რომელიც მოდის სასამართლოზე და იძრევა ცურჩვენებას. და ეგეთ შემთხვევაში მქონდა ყველა ჩემი დაკავება ეგეთი იყო. ყველა ჩემ დაკავებაზე მოდიოდნენ ადამიანები და ყობოდნენ ზღაპრებს. მათ შორის ნახევარი დაკავების შემთხვევაში მოდიოდნენ ისეთი ადამიანები, რომელსაც არ დაუკავებია და ისინი წყობოდნენ ზღაპრებს, რომ მე დგავარ და საზოგადო წესის უარყო ვიგინები და მე არ მოჩი. უნდა აგოს პასუხი თუ ისინი რა ხდება. ხო, მანდ ხო პრობლემა ეგეა, წარმოიდგინეთ რომ ხელისუფლება შეიცვალა და ამ სისტემას რას უშვები? და ეს სისტემა შედგება პოლიციისგან, შედგება პროკურატურისგან, შედგება რაღაც მანდატურებისგან, სასამართლოსგან. ეს ერთი სადამსჯელო მექანიზმია, რომელიც მემკვიდრობით დაგვრჩა სამშთა კავშირისგან. ხო და როგორ ხედავთ ამ პრობლემის გადაჭრას ასეთ დროს? ხო, მე ვერ წარმოვიდგენია, ანუ მე წარმოვიდგენია, რომ საბოლოო ჯამში აქეთ გამოსავალი არის, მაინც რაღაცა დიდი ამნისტია და მე სისტემის შეცვლა ისე, რომ ცივილიზებულ ქვეყნებში როგორ ხდება? ცივილიზებულ ქვეყნებში ეს არ ხდება. უბრალოდ იმის თქმა მინდა, რომ
ყველა დასაჭერია თუ ეგრე ლეგალისტად მიუდგები და არ შეუძლებელი ამოცანა. Ანუ მაქ სისტემის ესე, მაქ სისტემასთან ესე დაპირისპირდა და შეუძლებელი ამოცანა მგონია. Ამიტომ რეალისტური არის ის, რომ მაგასთან დიდი ამნისტია მოხდეს და ამოწყოს ყველა პატიო და სისტემა შეცვალო ისე, რომ ადამიანებს აღარ უწოდეთ მაგის კეთება. Არ თვითონ სიამოვნებთ, თქვენ უნდა არიციან, რასაც აკეთებენ, ანუ არ სიამოვნებთ და ხო, პრობლემა არის მათთვისაც, მაგრამ უწევთ იმიტომ, რომ რაღაც ეგრე ჯერათ, რომ მაგ სისტემაში ემორჩილები ბძანებას და ამ რუსული სისტემის პირობებში ისინი ემორჩილებიან თავიანთი შვილების მომავლის განადგურების ბრძანებას. Რეალურად ხო ასეა ზურა? კი, თადია თქო. მაგას უხსნიდი მთელი ღამე, სანამ დამიჭერდნენ და წამიყვან და გამიტაცებდნენ, უფრო სწორად სანამ დაჭერა მას არქია, გატაცება ხო, სანამ გამიტაცებდნენ მთელი ღამე, მაგით იყო დაკავებული, მაგას უხსნიდი. Რო სინამდვილეში, ანუ ერთია რო გავიგე რო გჯერა რო რაღაცა წესრიგს იცავ და გავიგე რო გჯერა რო ბძანებას ასწოდებ, მაგრამ შეიძლება დაფიქრდე მაგის უკან, იმიტომ რომ მარტო პოლიციელი ხარ, ადამიანი ხარ, დამქვეყნეს მოქალაქე ხარ და მაგას უთხოვდი. რო დაფიქრდი საბოლოო ჯამში ბძანების შესრულება არ არის გამართლება და მაგალითები მოყავდა რო მაგალითად რაღაც სიტყვაზე გერმანელები რომლებსაც გაზის კამერებს შეყავდათ ებრაელი ბავშვები მეერე საკუთარ ქცევას ამართებდნენ ისინიც მაგითი რომ ბძანებას და კანონს ვასრულებდი და მაგას ვაკეთებდი ხო და ეგეთი მაგალითები ბევრი შეიძლება მოიყვანო და რაღაცა კანონი შესრულება ყოველთვის არნიშნავს იმას რომ ეს კანონი არის სამართლიანი და მოგეთხოვება როგორც ადამიან შეიძლება ფორმა გაცვია და ბძანებას უსმენ მაგრამ როგორც ადამიანს როგორც სამხრეთის მოქალაქეს მოგეთხოვება რომ დაფიქრდე ცოტა უფრო მეტზე და დაფიქრდე იმაზე რა ტიპის წესრიგი დგას შენზე, რას იცავ ახლა ამ შემთხვევაში, საბოლოო ჯამში. ხო, რთულია მაგის თქმა, რომ რაღაცა თვალებში წავიკითხე, რომ გაიგეს, იმიტომ რომ თან ნიღბებში ყოველს ხალხი ყოველას ის ყოლა, ვისაც ვერ საუბრობდი, მაგრამ პრობლემა რო არის, ლაპარაკი ეს გამოჩნდა და გამოჩნდა მათ შორის მას შეიძლება ჩვენ გაგვიტაცეს და ეზო შევიყვანეს, იქაც სავსე იყო ამ რობოკოპები და პოლიცია იყო სავსე და ჩვენ იქაც მიუხედავად იმისა, რომ გვირტყეს და მე რო ავდექით, როგორც კი ავდექით, ეგრევე გავაგზავნეთ ლაპარაკი მედანი კამაც და იგივეს ხადაგებდით იქაც, მიუხედავად იმისა, რომ ნაცემები ვიყავით ამ ბეო რავის ათასობით ადამიანს, იგივეს ველაპარაკებდით იქაც და საბოლოო ჯამში ეს ამბავი დასრულდა იმით, რომ კიდე ერთხელ ვცემეს, უკვე ფეხზემდგომები და მერე დასრულდა იმით, რომ ერთ-ერთი არ ვიცი 22 იყო თუ მინიყო მოვიდა და ნუ ამ სიტყვებით არა, მაგრამ გასაგებად აგვიხსნა, რომ ან გაჩუმდებით, ან თორა და ჩვენ გავაგზელებთ ამასო. და ნუ მაგის მერე გავჩუმდით და უბრალოდ დავიწყებ დაკვირვება, გასაკეთებდნენ ეს ხალხი. მაგრამ ეს დანიშნებს იმას, რომ ლაპარაკი მათთვის არის პრობლემა, იმიტომ რომ იქაც კი ეზოში როცა ამდენ ხალხში რა უნდა გვეთქვა ხა ისეთ, მაგრამ იგივეს უხსნით იქაც, ესეც კი მათ აღიქვეს, რომ იყო პრობლემა და მათთვის პრინციპული საკითხი, რომ ჩვენ გავჩუმებული ყავით. ჩემს ლაპარაკის გამო სხვა მიზეზი არ არსებობდა. რომ ბავშვებსაც არ გაეგონათ ის ლოგიკური მსჯელობა, რასაც თქვენ. ალბათ ხო, მაგრამ პირველში მე მგონი მაინც პოლიცერებთან ლაპარაკი, არ უნდა თქო პოლიცერებთან გველაპარაკა და შიგნითაც პრობლემა ეგ იყო, რომ ჩვენ ლაპარაკს ვაგრძელებდით. ეს კომპლექსურ სურათში აჩვენებს თუ არა იმას, რომ ხელისუფლება შიგნითაც აქვს პრობლემა, მათ შორის გავითვალისწინოთ ასევე ქართული ოცნებიდან წასული დეპუტატების არც ის დიდი რაოდენობა, მაგრამ ფაქტია რომ. ეხლა მე ვერ ვიტყვი რაღაცა შემხთა რომ რაღაცა ესე კონკრეტული პოლიცერი რომელმაც რაღაცა და მითხრა რამე ეგეთი მაგა. რაღაც კადრი იყო, როგორ გაიწყო. არა, იყო მართლა, ეს ხალხი იყო მართლა. მიუხედავად იმისა, რომ ეხა რაღაცა გვცემეს და რაღაცა. ეს ხალხი ხო, მათი მნიშვნელოვანი ნაწილი 2008 წელს იბრძოდა რუსეთის წინააღმდეგ. ეს ხალხი ესეთი ადამიანები არიან. მიუხედავად იმისა, ხა რას უდებენ თავში, მათთვის პრობლემა არის რუსეთი. რუსეთი რომ მათთვის მტერი ამ ხალხმა იციან, საკუთარ თავზე აქვს ნაგზნობი. ხო და შეუძლებელია ხა აკეთებდა იმასაც აკეთებს ეს ხელისუფლება და რაღაც დონეზე სადღაც კითხები ამ ადამიანების თავში არ ჩდებოდეს. მესმის რომ რაღაცა მათაც უჭირთ, მათაც შემოსავალი ჭირდება, ჩვილები ყავთ, ოჯახები ყავთ, რაღაცა, მაგრამ სულაც ანიშნავს ეს რომ ხო არ ნიშნავს, რომ ეს ხალხი არიან თვითონ პრორუსები. მაგაში 100%-ად დარწმუნებული. კი, რაღაცა ეს ტვინების წმენდა და რაღაცა ისა მოქმედებს, მათ შორის რაღაცა პირადი ურთიერთობები, რაღაცა ეს ყველაფერი მოქმედებს. ხო, მათ შორის მოქმედებს ის, რომ მართლა ჯერათ, რომ რაღაცა წესრიგს იცავენ და რაღაცა, მაგრამ გულის სიღრმეში დეპუტატების წასვლის ფაქტს აქვს მაინც პოლიტიკური წონა, როგორ ფიქრობთ თქვენ? ეს არის მაინც ფაქტი, რომელიც შეიძლება იყოს მაგალითი თუნდაც ინდიკატორია იმის, რომ მე არ მიყვარს ტერმინის გამოყენება რღვევა, იმიტომ რომ მაგას კიდე სხვა ტიპის ინდიკატორები უნდა დავინახო, რომ ეს რღვევა არ არის. ეს ხალხი არიან, ანუ ზედაპირსო შევხედოთ მარტო რა შანსს, ეს ხალხი არიან ადამიანები, რომლებსაც პრობლემა შეექმნათ იმის გამო, რომ რაღაცა იმის გამო, რომ ისეთი თანამდებობა უჭირავთ პარლამენტარი ეგეთ თანამდებობა, რომელსაც უწევს რაღაც საკითხებზე საჯაროდ პოზიციის დაფიქსირება. და შეთავაზეთ ამ შემთხვევაში მოუწიათ ისეთ რაღაცაზე პოზიციის დაფიქსირება, სადაც საკუთარ სოციუმთან, არ ვიცით, მაგაცებთან, მეგობრებთან, დაქალებთან თუ ოჯახის წევრებთან თუ ნათესავებთან თუ მეზობლებთან შეექმნათ დისკომფორტი. და ამის გამო
Ratko, să vă lăsăm și iscui, ratko, să vă lăsăm, da, ce vi dau, să vă am decât cavalo. E că trebuie să vă arăt ce ți-a rutko. Ara, vă rog, să vă ce vi dau. Ara, vă rog, să vă am să vă arăt ce vi Am să vă arăt poziția, să vă arăt ce vi dau, să vă arăt poziția, da, pixel, vă tore. Ise, mame, pehzem, kidia, o să vă arăt gagă, te vei cavalo, să vă arăt sipși, da, uși de vi, an sa o poși, tavar, e chimi, vikinebi, an romen, vei să vă arăt compania, și eu zrebi, ca ai helpa să mi-e creba, ara, ce da, ce mi-e creba. Ar ce să vorți mecneba, da și discuul țar mecneba, dacă să se poziția de o pixiu. Să mă este mezoperi, să agar metru isro, și dacă să vorți Sergei Corohan, Ceaci Baierohar, Amaze, rat cu zmao. În doi metru isro, mera și vași, oricat suager, tata suași mușau, pan sau atu moși mușau, pan nimeni, romile ca sahați pe compania și vorda, rauiș, moment, ce mi le utharo, mi-e bagas, ați uitat hmed. Uite, o sagerot, pasul să rămână amaze armut. Bagat, mă tucă sei, ro arminda, sagerot, muițeu de poziții, da pixiu, vei tucă, ro politica, ce mi s-a cbiat, aramoșta, taragața. Ca să gândești, ai lisu. Zura când au văzut opoziția își gămebze, acolo, tu să ne întoarcem în Europa și au văzut vizitat cu Elena Gheorghe, dat cu niște gândiți europeni. Iar cum a găsit Gheorghe Margolașul, este inițiativa opoziției să aibă coordonarea, să vadă unde li-ar trebui bis, și să aibă răspic rob tam să aibă. Iar am de năce idele baiș opoziția, să aibă trilși. Acum cu seriozulat, miudge seriozulat, da, ca optit tuara am urșa că trebuie să mă netizcan opoziției să aibă coordonarea, să vadă unde li-ar trebui bis, să dați arisa cam atât. Să câte asociațiile principii dar ce niște să. Coordonarea se așeche ba mămconi am acest margulăște amaze sau bari ai chinisteni cum agre mainz, ma reisro opusul plan zde e zareche ba ce mi azrit. Malta opusul plan imagă zare copa coordonarea se așeche ro teli samocarco sectori samocarco sectori și ma acest partid bici culis cu bada ala samtorbo organizație bista ma jurnaliste bici media sta ne bici mi adam ents eral mi xator mișel bara tu xtebi raj izdres cu ganastara rati bici zaga sa carze vart da o ne bici mi reactori mocala care romesas rai mi gavlen ax sa zogadu razrze Rauzi, am procesul monacele unde o ce mi-a zis, dar m-a hrubit că e coordonația de am mișolovani. La ce heba, rigare și acenevs, ar zoga de raunda i os strategia, me viare, tu e bizgan alba și rigare și acenevs, idei tu iare, be relația vizată, mai ceva, partea transcundă comunicația, s-a învățat, s-a învățat cu sectorul transcundă comunicația, acție, s-a învățat, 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 ძალიან ლოგიკური ამბავა თუ ჩვენ ვიძახეთ რომ ძალაუფლება უზურპირებულია ისიც მე მჯერა რომ ბოლო არჩევნები ამათო გააყალბა ძალაუფლება მიტაცი თუ ჩვენ ვიძახეთ ეს რუსი ხელისუფლება და შემდეგ კიდე რაღაცები შევა ჩამოთვალო მაგ მოცემულობაში ყველაზე ლოგიკური ამბავი არის ეგ რა თქმა უნდა ესე რაღაცა სტაფატმა გაუშვა ოღონდ ამის გაშემო რამდენად არის შესაძლებელი რაღაცა დიდი კონსოლიდირებული რაღაცა იმის გაერთიანების შექმნა არ ვიცი არა ვარ დარწმუნებული ბევრი მიზეზების გამო მათ შორის იმის გამო რომ ბევრი სხვა სხვა აზრები არსებობს მაგასთან დაკავშირებით თუნდაც ოპოზიციურ სპექტში თავრო დავანებ სამოქალაქო სექტორში. Პლუს ამდენად ეკრება მაგიდიას ხარდაჭერა გარედან და გარედან ხარდაჭერა დასავლეთ გულისხმობის შემთხვევაში პრინციპად მნიშვნელოვანი ამბავია. ეგეც არ ვიცი, მაგრამ ეს არ არის დარწმუნებული. ჩვენ რაც ვიცით ახლა ამ წუთში ვიცით, რომ რაღაცნაირად აი ცოტა ხნის წინ ნახეთ და სად არის წარმატების ფორმულა. ჩვენ დიდი ხანია ამ სისტემასთან ბრძოლაში, წარმატება არ დაგვიდია. სამწუხაროდ, წარმატება დავდეთ არჩევნებზე, მაგრამ წელი ითვისეს და მე ვერ დავიცავით ჩვენი გამარჯობა. ჩვენი რა ხალხის გამარჯობა. იმ ხალხის ვინც მასწინამდე მისცა ხმა. ანუ წარმატების ფორმულა რამაც იმუშავა ეხლა რამდენიმე დღის წინ იყო ის, რომ აქეთ იყო სრული კონსოლიდაცია, სამოქალაქო სექტორი, მედია, ცნობადი სახეები. ხელისუფლება იყო მარტო. Ხელისუფლება იყო მარტო. Ანუ აქეთაც შეიკრა რაღაცა კონსოლიდირებული ერთობა იყო და ყველა იძახთ რომ ანკონის მიიღებ არ შეიძლება და გარედანაც იყო სასახა განმარტება ანკონის მიიღებს ევროკავშირი აღარ იქნება. დასავლეთი აღარ იქნება. არ მიიღებთ იქნება შანსი. ამ ერთობამ გარედან და შიგნიდან მოიტანა ის რომ ჩვენ მივიღეთ რომ უკან დაიხიეს. პირველად თელ უკანასკნელი ბოლო წრების განმავლობაში შევძლეთ რომ ათ უკან დაეხიათ. ხო ამიტომ ერთი წარმატების ფორმულა გვაქვს. Ჩემი აზრით გონია რომ მაგ ფორმულას უნდა გავყოთ. ჩემი პოზიცია ეგეთი არის, მე რაც მისაუბრები, სანაც მისაუბრია, ვაშაძეს გულისხმობაში, ხუშტაძეს გულისხმობაში, რამდენიმე სამოქალაქო სექტორის წარმომადგენელს, მათაც ეს ერთი ხედვა აქვს, რომ ეს წარმატების ფორმულა არის ფორმულა, რომელიც შეიძლება გამოვიყენოთ კიდე რომ კიდე რაღაცეები, რაღაც გამარჯვებები მოიპოვოთ და უკან დავახევინოთ. ხო, ამიტომ მე ხანწუ ჩემი ხედვა არის, რომ მაგ გზას უნდა გავყოთ, მაგრამ
Zogadat, de bismi la demani, vinci zahis, o rață consolidați ari, nișolovani, nișolobara, copilul prezidenti, copilul isari, vinari, samas, nișolobara, goniarul, alastan sau bariari, saciro, amitom nahotra. Eha, amitom și ura rață, ginator, otkado, ginator, esei, ne va ne sedi, ceva. Armgera, magisi, mitor, pe uridul da ohaje, pe urtan sau barși, tuli procesim gonie, gambaui, magram, sabologiam și ragața tipis consolidația, mai în zgonierul alternativ ara. Sura, Bruxelles și Shehodra, Eurocomisie, Europtan, albă tormet punctul, iar recomandația pe șesrul bazei, hodzele în seriozul imșelul, va da Strasburg și Europarlament, Europtan, Romel Tazri, ce nu uiți, da, heli suplăbis, da, mâchi de bule, bați, mat, mimart, carga, dar și snobil. Nica Guarami, asta, Mihal Sakașul, este politicul, patem, robi, sakit, hi, rogus, mă uiți, mine, scoa interviu, bine, nici o ertertertit cu acut, hedit, cu imșelul. Ან მათი ხიდანი ყავთ ამაცეული ყოლაში. Ამ პოლიტიკური პატიმრების მიუხედავად, აქვს საქართველოს შანსი მიიღოს მათი ციხეშტატოების შემდეგაც. ასე თუ გაგრძელდა? ხა. Ანუ იქ არის მომდი გეტყვით ჩვენ ვიყავით ნოემბერში ვიყავით. Ნუ ნიკა გვარამიას ამბავი განიხილებოდა 12 პუნქტთან მიმართებაში, როცა საუბარი იყო პრო ერთ-ერთი პუნქტია რომ ქვეყანაში უნდა არსებობდეს თავისუფალი და პლურალისტური მედია გარემო და მაგ კონტექსტში განიხილებოდა და თვითონ ახსენებდნენ და სააკაშვილის საკითხი განიხილებოდა დეპოლარიზაციის ნაწილში, რომელიც იქ პირველი პუნქტია დეპოლარიზაციის ნაწილი. სააკაშვილის მიმართებაში რასაც ამბობდნენ არის ის რომ სააკაშვილის Dacă s-a mutat în situația gaimerilor, dacă aș vrea să-mi dai marta, ce-i le dai vițot, rahața eurointegrația, dacă s-a salutat în integrația de către rahațebi, tunța cam o să avali rari, magazinul ce am avut pe bulii sara, za recepte ar muți. Da, ariți, am dat maciolis, ce-am trebuit ca detalii să am luat, oi, mă rog, să ce era să se șerta, de rumele, zbit resro, tu la țarmă, vidire, regresia, realistului, o să da, am tot rahața scoare, mai sunt să aplice bele mare, nu exact cât hidga, imaz. Soga de atrație cu Ganshova, și mi-a legat Ganshova, e o ehandel și ხოდებსა და ნოემბერში ჰქონდა ჩვენ ასევე ვიზიტი და იმ შეხვედრა შორის ერთი პრინციპული განსხვავება რაც თავში საცემი იყო იყო ის რომ ნოემბერში შორის ჩასული ვიყავით მიუხედავად იმისა რომ ბევრი პრობლემები რომელზეც იყო საუბარი თანხმედრა იყო ანუ რასაც ისინი გვეუბნებოდა პრობლემა არის ჩვენ ვეუბნებით რომ ის პრობლემა არის მიუხედავად ამისა ნოემბერში მაინც ბევრი შეხვედრაზე ყველაზე არა მაგრამ ბევრი შეხვედრაზე მაინც გვეუბნებოდა რომ დაჯექი და უცნობასთან ერთად იმუშავეთ და რაღაცა მოაგვარეთ ეს რაღაცა იმიტომ რომ რაღაცა თუ გინდათ რაღაცა სტატუსის მიღება ყველა ქვეყანაში რომელსაც მიიღო ეს სტატუსი და მეორე გახდა საბოლოო ჯამში ევროკავშირის წევრი იყო სრული კონსოლიდაცია საზოგადოების ოპოზიცია და ხელისუფლება ერთად რაღაცა ჩვენ რომ მაშინ ვეუბნებოდით რომ შეუძლებელი ამოცანა არის ეგ და ამიტომ იქიდან nu mai pasuhi gismenden, mara mere mai ins pasuhi qoro ara, mai ins ertat mandajat. Arts eti shekhodra ariqo, khla arts sakaramdebo natseshi, chven stadzoshi nam Europarlament shekhodebi da arts agmasobe natseshi, mitro Brusselshi Eurokomisiis khvas khvas strukturebshi khona shekhodrebi. Arts eti shekhodra ariqo, sadats mzgavsi rame gaimora vime, anu es iqo printsipuli ganskhvara, rats egreve tvalshi goetsat chven da mashin egreve ertmanits utkhalet ro კარგია რომ ანუ რაღაცა სხვა გადაიაზრეს რომ ამაზე მაინც აღარ არის ლაპარაკი ხო ეს ერთად დაჯექი და რა ეს რეკომენდაციები ხშირად უკანხევს თვითონ საქართველოსში მიმდინარე პროცესებს იმიტომ რომ შარლ მიშელის დოკუმენტიც ეგ იყო ხო ერთად გადაეწყვიტა კი ეხა ეგ განწყობა აღარ არის არც ერთ და ჩვენ ანუ ევროპარლამენტარებში ერთ ევროპარლამენტში ისეთებს შევხვდით რომელიც საქართველოში ხა ცნობილები არ არის იმიტომ რომ მაინც ამეთქი შეიძლება საქართველოზე არ საუბრობენ იმიტომ ჩვენ ქონდა მაგათა და ალდეს წევრები და ალდეს ხაზით ქონდა რაღაც შეხვედრები და ისეთ ხალხს შევხვდით ისეთ ევროპარლამენტარებს და უკვე ჩახედულებიან საქართველოს რომელიც მანამდე არ იყო საქართველო მაგათა დღეს რო გავრცელდა ეს განცხადება სადაც წერილი ღარიბაშვილზე ეს არის ორი ევროპარლამენტარი რომელსაც ჩვენ შევხვდით რომლებიც მანამდე მაინც ამეთქი საქართველოთი არ იყო დაინტერესებული ეხა ძალიან დაინტერესდნენ მათ შორის დემონსტრანტების დარბევით და ამ რაღაცებით იყო ძალიან დაინტერესებულები ხო ბევრი რაღაცა მოისმეს და მე თვითონ გააკეთე ეს განცხადება. ოკეი, თავი ამბავი რა არის? თავი ამბავი არის ძირითადი რაც წამოვიღეთ იქიდან. ამ დემონსტრაციებმა საქართველოში და უკან დახევა მოწდების. მატჩი გააჩინა რწმენა, ხელახლა გააჩინა მართლა რწმენა, რომ ამ ქვეყანაში ხალხი, არა პოლიტიკოსები, არა NGO-ები, არა ხალხი საბოლოო ჯამში არ დაუშვებს, რომ ეს ქვეყანა გადაგადათ ნიტრიალდეს რუსეთისკენ და ეს ქვეყანა იქცეს რაღაცა რუსული ტიპის დიქტატურად, ავტოკრატიად. ეგ რწმენა გააჩინა, რაც ამ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეგ რწმენა არ ჩანდა. რასაც მე ვერ ხედავდი, რასაც ხედავდი პრობლემას, იყო ეს, რომ დაკარგული ჰქონდათ რაღაცნაირად ამის რწმენა, რომ ჩვენ ჯამში ქართულ საზოგადოებას გვაქვს უნარი ეს პრობლემები დავძლო და საბოლოო ჯამში ისევ ეს უკანა დავაყნოთ ლიბერალური დემოკრატიის შენებლობის გზაზე. ერთ წმენა გაჩნდა და ეს ამ მნიშვნელოვანი ეს არის პოზიტივი რომელიც დავინახეთ. ნეგატივი რაც დავინახეთ არის ის რომ თუ ადრე საუბარი იყო მხოლოდ 12 პუნქტის შესრულებაზე, ეხა საუბარი არის იმაზე რომ ერთი რომ 12 პუნქტის შესრულების პოლიტიკურებას ვერ ხედავენ, რაც ადრეც ნახეთ, მაგრამ ეხა უფრო ნაცვლად დაინახეს რომ არის რაღაცა რიგი პუნქტები რომელიც ყველაზე
Marti ușa sule beli coada, cu ești misiul ca imi se tăcă nu da, își agăte bicii sule se mara. Asta vite puncte biratariu. Imi se ara sule bine, arce smagis politicul ne varoșe sule de soi, se cheba de oligarhizare, se cheba sasta martos de martos julebas, se cheba sâcii un sistem istoriebas, se cheba națiunis media, pluralistul media garemos, dar și îndec. Am izgalda, da, imi ta xali probleme am ragat să canoni sahit, romelis cargiaru când aires, magram oris cu a problema romelis. Tormete puncte smigmari, status smigmari, sunt dacă aș fi tesari. Erti, Isro, cu care nașteri zlauri, anca sau propaganda, da, imi atât rezultate sira mi sucan, oțină bat gaz, da, es probleme are, da, mas tirate geune bian, e greșe uze de beliau, tu e idgeto da, ak agine bdet, institute psa caus da, ma ce zvigace psa agine, zucitate bi icoden, hariba și marotko, e hagușinț, ino, fragața asi sau vinari, ano, si am okceno, ba, asi ca si vinari, ano, e gete ace, e gete ace, coala periac da cerili, ano, ak, ragonia, toru, ako, ako, e ha europarlamentari, ario, situaze, ahar, max, romeli, cuica natko, am cuica nis, copili, sagaro, sakota, ministrio, Romelici că autoritățile adamiane au dat ragoni atunci. Ima strora ca să dea abrame de și agine pe no, escve ca nu. Să bolo jam și ho, că dați o treba să arigeps Eurocomisia, este ni dați în dascul, că dați o treba să arigeben, cuechnevi. Cu care nebis metaure pe anu, cu care nebis gădați cu dragonii atât, cu agine pe meresc, cu care gădați cu tso, da fac da uce so, dar nu bolo, mersam e sa citriro, beurșe cu drazeit cu aia, scola zermar, beurșe cu drazeit cu aro, probleme are ASV, ucranezi, ucranezi, mi-e din rău, ucranezi, mi-e din rău, ucranezi, mi-e din ar diplomatul unit cu acestro ar ar ischadi amomși sad da uischares de la Sakartvelo. Dacă este probleme are anu, tormet punctu tavi davane bot, am ismig marse bops. Să aici trebuie, vă voi să leanți, dar propaganda da, nati gine bakedan, da ucrainii somși sad ar Sakartvelo, romerit cu digi cu care nevoie să zupram nișolovane, uite igi tormeti punct. Ca să gebia. Să leanți din matul ba, da, tu ai mămgoni tchada tuicie, ucrainii somși sad ar Sakartvelo, marse bops uamrau igamuzie ba, dar se bops peurim tkece bule. Ba, როგორ ეხმარება საქართველოს რუსეთს, საქართველოს რუსეთს სანქციების გვერდის ავლაში. ისევ სტრასბურგი უნდა დავაბრუნოთ ახლა პირდაპირ ეთერში სტრასბურგიდან ჩამოსულ ზურა ჯაფარიძეს ვისაუბრებოდით მე მას დავამშვიდობები და ნაციონალური მოძრაობის წევრი თათია ნიკოლაიშვილი უნდა შემოვიყვანოთ პირდაპირ ეთერში სტრასბურგიდან, რომელიც რეგიონალური თვითმმართველობის კონგრესს ესწრება და იქ მომხსენებელი იყო. თათია, გამარჯობა, გისმენთ ყურადღებით, რაზე გამახვილდა თქვენ შემთხვევაში აქცენტები თქვენს კოლეგებთან შეხვედრების დროს და რას ეხებოდა თქვენი გამოსვლა კონგრესის მსვლელობისას. Მოგესალმებით, მიმესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველი რიგში გილოცავთ თქვენს პროფესიულ დღეს, ულოცავთ ყველა თავისუფალი მედია საშუალების წარმომადგენელს და ულოცავთ თქვენს დირექტორს, რომელიც არის რუსი ოლიგარქის პირადი პატიმარი და ნამდვილად ბადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენი ამ პირობებში გმირული საქციელისთვის, რაც თქვენს პროფესიას ეხება, ეხა რომ რა სიტუაციაში არის თქვენი ქვეყანა და ასევე მინდა სოლიდარობა გამოუცხადო ტელეკომპანია ფორმულას, რომლის მიმართაც კიდევ ერთი დიქტატურის დამამყარებელი და თავისუფალი სიტყვის აღკვეთის ღონისძიება ჩატარდა ეგრეთ წოდებული სასამართლოს მხრიდან დღეიდან და მადლობა თქვენ თქვენი გაწეული სამსახურისთვის თქვენი ქვეყნისთვის. დიახ, მე ანუ გახლავათ საქართველოს დელეგაციის წევრი ამ კონგრესში და დღეს კონგრესის სესია, როგორც ასეთი, დაიწყება დაახლოებით 3 საათში, გამოსვლა ჯერ არ მქონია. ჩვენ უკვე შევხვდით, ჩვენი პარტია არის IPP-ის წევრი, ანუ ევროპული სახალხო პარტიის წევრი, რომლის პრეზიდენტი აქ კონგრესში გახლავთ ანდერს კნაპე და მას შევხვდით გუშინი ყო ეს შეხვედრა. ქალბატონი სევდიასთან ერთად ვიმყოფები მე ამ დელეგაციაში და ქალბატონმა სევდია დეტალურად აუხსნა და მიაწოდა ინფორმაცია მიხეილ სააკაშვილის ამჟამიდან მდგომარეობასთან დაკავშირებით. ყველაფრის საქმის კურსში არიან, აბსოლუტურად ყველაფერზე აქვთ ინფორმაცია, ძალიან დიდ წუხილს გამოთქვამენ და გუშინ ასევე დავკვირნე, რომ სხვა პარტიებთანაც შედგება საუბრები და გააგრძელებენ მუშაობას ამ მიმართულებით. ძალიან აი პირველი აქ რომ ვოვდივარ და რომ ამბობ რომ მე საქართველოდან ვარ, მეკითხებიან მართლა მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე. პირველ რიგში ძალიან წუხან იმაზე, რომ ჩვენი ქვეყანა არასრულებს იმ 12 პუნქტს, რომელზეც არის საუბარი და აი რა ვიცი, ნათლად რომ დავხატოთ ჩვენი ეგრეთ წოდებული ხელისუფლების სიტუაცია როგორი არის, რომ ანუ ჩვენ ეს ანუ ამ ოჯახში როცა გვინდა შემოსვლა და აი თქვენ ოჯახში რომ უნდოდეს ადამიან შემოსვლა, რომელიც არის იცით ქურდი, ყაჩაღი და ადამიანების
Ubos formis sa obolebi, da edga shuakalakis centrshi, romelis arabis armostozda, rodesats adamianebe protesti gamutkus, qolas natsionaloba daabrala da ozurgetis moghalatseoba daabrala am adamianebs da mashin rodesats Mihe, anu Putini gamuatshades oficialurat omis samkhedrat, rodesats fakt obrivat civilizebulma samqarom gamoketa Kremlshi es terroristi, am dros chven ra gamodis rom chven khelisuflebas uflebas vaadzlevt rom am Putintan mebrzoli nomer pirveli mtavarsardali Mikhail Saakashvili მოკლას წამები და ეს არ უნდა დაუშვათ, იმიტომ რომ ჩვენ ამას აუცილებლად ისტორიაში რო ჩაიწერება, რა უნდა მოუყვეთ ჩვენს მომავალ თაობას და აუცილებლად ეს როცა დაიწყება სესია, ვაპირებ რომ ვისაუბრო აუცილებლად ოკუპაციაზე, უკრაინის მიმართ ჩვენს მხარდაჭერაზე, აუცილებლად ვისაუბრებ იმაზე რომ ჩვენ იმედით შევყურებთ იმ უკრაინის ერთად დაველოდები თქვენ გამოსვლას და აუცილებლად გავაშუქებთ თქვენ სიტყვას ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაზე, ამიტომ ახლა უნდა დაგემშვიდობოთ ყველანაირ დროს გადავაჭარბეთ და წარმატებას გისურვებთ, ველოდებით თქვენს გამოსვლას ძალიან მნიშვნელოვანი ტრიბუნიდან. ნახვამდის თათია ნიკოლაიშვილი ნაციონალური მოძრაობიდან ოზურგეთის საკრებულოს წევრი ოპოზიციიდან გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. Მადლობა ჩვენს მაყურებელს და აბრუნდებით 6 საათიანი საინფორმაციო დასრულების შემდეგ დღის სხვა სტუმრებით და აქტუალური თემებით. Დროებით.